საერთოდ დიახსამთრის ლიდერთა სკოლა მეოთხე ნაკაცუმას მის და ახლა კი მონაწილეები ხდებიან ლიდერთა სკოლის ორგანიზატორებს და ირჩევენ ბანაკის მერსა და ვიცე-მერს, რის შემდეგაც ისინი უკვე მუშაობის აქტიურ ფაზაში გადავიდნენ. რეგისტრის შედეგები არის ასეთი. მესამე ადგილზე მიღებული ხმების რაოდენობით და ხმის რაოდენობა არის 8, გავიდა გოდერძი გადელია. გოდერძი გადელია რომელი? გოდერძი ნომერი? ნომერი 5. ნომერი 5 ჩვენთან. ორი პატრონულა. რაოდენობით მეორე ადგილზე 10 ხმა გიორგი ჭოფონელი. ხრამეთი ხმის პირველ ადგილზე გავიდა ნომერი 2 მარიამ ჩონა. აქტიური შეხვედრები მექნება, კონკრეტულად ამ საღამოსთან იგეგმება ხვალი დელეგატები, ჩატარდება ჭადრაკის ტურნირი, როგორც გიორგი მაღნიშნა, სხვადასხვა სპორტული და შემეცნებითი ღონისძიებები. მოკლედ ახალ გეგმებს შეიტყობთ ჩვენგან და ხვალიდან გადავალთ აქტიურ ფაზაში, რაც აშკარად დაიწყობა IGF. ჩემი უმნიშვნელოვანეს მიზანია ბანაკის ბავშვები, ბანაკის ბავშვობა გაუზიარონ ერთმანეთს თავიანთი ცოდნა. ამის გამო ვაპირებ უკვე ხვალიდან, რადგანაც უკვე მეტი დასაკავშირო არ გვაქვს, გავაკეთო შეხვედრი ტიპის, ანუ შეხვედრები ერთმანეთთან და თვითონ ბავშვებს გამიიღო ინფორმაცია თუ ის გაგება სულთან. ჩვენს მერთან ერთად დღეიდან როგორც დაღამ შეუდგებით საფუს განხილვას და გავაკეთოთ ხვალ გეგმებს დავადდება. გასართობი პროგრამები შეიძლება მომზადდეს ბავშვებისთვის. ჩვენს სტაფთან ერთად თქვა უნდა განვიხილოთ ამ საკითხებს. არ გეგმებს სხვადასხვა ტიპის გასართობები და ნახოთ რა, რაცა მაგათაც შეგვიძლია გავაკეთოთ პოკერი, караოკე, ნარდის ტურნირი.